აგრძოთ. განვაგრძოთ. ბიძი, შენ თუ ნახე ხა ბოლო ისა ევენტი 67 UFC-ს? კი, კი, როგორ ნახე, ველოდებოდი. დაი საინტერესო რაღაცები იყო. ველოდებოდი, ოღონ საღამოს ჩაუჯექი რა, მე ერთიანად უყურე ყველას რა. ხოლა რო შევხედე, ანუ დაახლოებით კი არა, ყველა რასაც ველოდი გამართლდა რა იდეაში, ისეთი ჩხუბები იყო, მარტივად გასაგები თემა იყო. ერთადერთი პეტრიანის თემაზე ცოტა ესე მქონდა ეჭვები, იმიტომ რომ სენტელიონი მაგარი ბიჭია რა იდეაში, თან მაღალია. და პეტრიანს კიდე უყვარს ხოლმე დარტყმების გატარება ხანდახან რა, უშ და ამასთან ცოტა აფასნი იყო ის დილაშაუსთან ჩხუბის მერე, ვფიქრობდი რომ მეთქი არა გამორიცხული, სადღაც რაღაც რო გაუძრეს თქო რა. Ну, თუმცა კარგად წარმართა თემა თავისი და წაიყვანა ჩხუბი რა. ჩხუბი და ის მომენტიც არის, რომ სენჰეგანისთვის ეგ იყო short notice-ი, ეგრე გამოვიდა რა. ერთი თვე ქონდა და ახლა. ანუ ოპტიმალურად არის მომზადებული რა, პიტრიანი ემზადებოდა кай ხანი რა და. ბატონ. კი, მაგრამ მაინც ჰქონდა იმედი, იმიტომ რომ მაგისი აღნაგობა ისეთია რა, მაღალია. ჩონჩხია მას. იდეაში თუ ნორმალურად, ხო, თუ ნორმალურად ცხოვრობს, თუ ნორმალური ცხოვრების წესი, სპორტული წესი, მაგას დიდი ხანი ფორმაში შესასვლელად იმდენად არ ჭირდება, იმიტომ რომ გრძელია, გრძელი ფილტვები აქვს, დიდი ფილტვები აქვს და შესაბამისად კარგათაც უნთქავს. თან პახოდო გრძელი კიდურები აქვს, მაგასთან რთულია ჩხუბი, იმას უფრო მეტი ენერგია მისდის ვიდრე ამას. მე თვითონ ახლა სიმაღლით რო არც ისე მაღალი ვარ, ხო, ვამჩნევ მაღალთან მუშაობას როგორ არის ხოლმე რა. და უკვე დამუღამებული მაქვს ეგეც, ანუ ანალოგიური ტიპია და წესით და რიგით, ანუ მე მაგიტო უფრო ძლებდი შანსს, რომ ქონდა შანსი რა. თან ახლა ზიკოსავით 2 დღეში არ დათანხმებულა ჩხუბს ეგეც ახლა და მაგიტო ქონდა რა დრო მაინც და მაღლებთან მუშაობა ეხა ნახე როგორი მომენტია, დაჟე აი დარბაში მაგალითად რომ მოდის ვინმე ცოტა გრძელი როა და მაღალი შენზე რა და ჩხუბი ვაფშეც რო არის ცოტას რო ემუშავები ხო, ლაითადაც რო ემუშავები, მაინც უფრო მეტი გჭირდება რომ შეხვიდე გამიგე, ანუ რთულია მაინც აი კიდურს ხელსო გაშლის იმას მაინც ჭირდება შესვლა, მანძილის შეკვეცა, ფუტვორკი და ხო მეტი მოძრაობა გჭირდება და თან მე ეგრე ვარ რომ მაღლებთან ნელა ვერ მუშაობ. ა ხო, რთულია და იმიტომ რომ ხა ხوار გავალახინებ თავს და მიწევს ტემპის მიცემა რა და ახლებთან ისედაც არ მუშაობ რა და მაგის და დაძაბო მაინც. ხო. და სტილისტურად ხო ორივე ძალიან უმაღლეს დონეს გომის მებრძოლად ითვლება ხო, სანჰეგენის და პიტაიანის და ორივე სამი. შენც ახსენე რომ თავიდან ბევრი კორექციები ქონდა რომ ხელები არ მქონდაო მაღლაო და ანუ თავიდან რო სწავლობ ხო და თვითონ ამ კორი სენჰეგენს ისეთი სტილი აქვს რომ ხელებს საერთოდ არ წევს ზემოთ რა. ხო, ანუ მაღალია და ეგეთი ტიპია ანუ ეს თვითონ მიეჩვია. მაგრამ მაღალს კიდე შეცოტა ეპატიება რა, ძნელია რომ მიწვდე და დაბალს არ ეპატიება, იმიტომ რომ ყველა განქნეული თავში ხდება რა. მე ადრე ცოტა ესე ხისტავიანად ჩხუბობდი ხოლმე, მე ვასებოდა რა, აი ცოტა რომ ხდებოდა ისიც მისწორდებოდა და აქეთ მე შევდიოდი შეხავობაში, მაგრამ იდეს მე გავაანალიზე რა, ეხა ბევრი რომ მოხდება, кайი არ არის, ჰა თავში რო გირტყავ და ჯობია თავთან ხედები დაიგავო და თან ხანდახან გაყვითვები და ისინი გააკეთო რა, გადახრები. ო, ამოძრაო რა. და თვითონ სანახაობრივად ხო პიტრიანის სტილი უფრო ეფექტური და კარგი სანახაობრივი იყო, იმიტომ რომ ის მაღალი რო ხარ ხო, იმ ხელებს ხმარო, აი სუ ხელებით ჯერ ხელს ადებ და მერე იქნევ რა და პატარა რო ხარ, აი სუ მოდის უფრო ისე აი და აფეთქება გჭირდება მაგისთვის რომ გააკეთო და როცა სისტრაფეში რაღაც საკეთე უფრო ბევრად სანახაობრივია ვიდრე პროსტა რო ადებ ხო, აქედან გამომდინარე კი რა თქმა უნდა პეტრიანს სტილიც კაი აქვს, იმიტომ რომ ბოქსიორი იყო, ბოქსის ხედვა აქვს, ბოქსის ხედვა ძალიან მაგარია, თანუ მე ეხლა და ეხლა ხვდები როცა ბოქსი დავიწყე ვარჯიში, უკვე მივხვდი რომ დაჟე ჭიდაობაში უფრო მეტად ხედავ, მეტად გრძნობ ფეხებს, მეტად გრძნობ და ხედავ უკვე სად შეიძლება დაარტყა, სად შეიძლება არ დაარტყა და დისტანციასაც უკეთესად აღიქვა რა ბოქსი და ფუტვორკი და მაგარი ფუტვორკი, ბოქსის ფუტვორკი გამოგადგება ბოქსშიც, MMA-ში, ჭიდაობაში, ყველაფერში გამოგადგება აბსოლუტურად. და დისკოტეკაზე. ოუ, ასამბლ. საბრინა, პრასტიტუტკა, როცა ყო მაგარია. ასე ჩვენ არ დავდივართ დისკოტეკაზე.
არსე არ ვარ ამის ფუჩში ნამყოფიარო ეგ ჩემ დროს იყო ისე ადრე მაგარი იყო ეს მოგესწარი მაგ პერიოდს სოფლებში რო იკრიბებოდნენ ან რუსთავ ქალაქობა რო იყო ხოლმე დავაი და მიდიოდა დაგნარი მე ხანსაცუბები რო იყო აი შენ სად გამოდიოდი ხოლმე ხო მაშინ პირველი შენი ოქტაგონი ეგ იყო ხო ეცი კი ბერჯერ და ხშირად გონდა ხოლმე აა ესე მე რა შევამჩნიე ცი პირველი ორი რაუნდი სანჰაგენი მუშაობდა კორპუსზე ძალიან ბევრს რა იანის კორპუსში ურტყამდა ბევრს მაგრამ მე ამან იმ ხელა პრესინგი გაუკეთა იმან უკვე ძირითადად მოძრაობდა კუთხეების ჭრიმოჭრას ცდილობდა და ძირითადად თავში უმიზნებდა მე რა უკვე კორპუს შეეშვა ვაფშე რა და რაღაც ჰონდა იდეაში მაგისი ჩემი აზრით გეგმა ეგეთი იყო რომ ეს რომ მომზადებული არიყო და ის რომ მომზადებული იყო ნუ ტანში ურტყავი იმიტომ რომ ცოტა დიხანია გამოაცალო დიხანია გამოაცალო რა და პირველი ორი რაუნდი რომ ურტყა უკვე თავის საქმე მიახლოვებით უკვე შესრულებული ქონდა რომ შეხედა რომ ვეღარ თიშავდა იქიდან მომენტ და უკვე იცავდა ის კარგად აზრი არ ქონდა და ისევ თავზე დაიწყო ჩალენჯი რა ან პეტრიანის სტილია ეგეთი რომ თავიდან გაძლევს რა მუშაობას რომ შენ იმუშაო შეკრედავ იგრძნობ როგორი ტიპი ხარ მე უკვე გაანალიზებს და უდარი უნდა ელო რა უდარს უნდა ელოდო შენგან და იცის უკვე რა გაგიკეთოს რა შეკეთება მოგერგება და მეორე რაუნდში უკვე პირველის ბოლოდან უკვე იწყებს მუშაობას რა მეორე რაუნდი მესამე რაუნდი და გართმევს რა ანუ ეგ არის ორი ძირითადად ნოკაუტები აქ ფეხით და ფეხს ჭირდება უფრო მეტი მანძილი რომ დატრიალდე მუხსაც ახლა მაგალითად მუხლი რამდენჯერაც ახტა ეს და დაარტყა პეტერიანი იმდენჯერ იდგა ანუ ქვემოთ ჩამოსვლის დროს არ ჩამოდიოდა და ტეიქდაუნის ეთემთი არ ქონია საერთოდ. იმიტომ რომ როცა ჩამოდიხარ ქვემოთ და ეს მუხს გახვედრებს, მაშინ აქვს მაგარი ეფექტი და ეს ამჯერად ახტა ეს უკვე იდგა, გაიგე? და მიიღო ნორმალურად. იმის დისტანცია კიდე არ მისცა, რომ დატრიალებული იყო აი ურამავეში გაეკეთებინა რაღაცა და პრესინგი ტალიანმაც მოუგო ფეხით, სახეში მაგარი მოარტყა ერთი მავაში გერი რო არის რა. ანუ რა ხდება იცი? ან კლინჩის რო იყვნენ და ახლოში რომ მიდიოდა ბლიჟნი ბოი ბოქსში, ხო? იქაც პეტერიანს მოკლე ხელები აქვს, მაგის უფრო ადვილია და ორივე ბოლოს დაიწყო იდაყვები ჩართო ბოლოს რა. ცოტა ადრე რო დაიწყო იდაყვების დარტყმა უფრო კარგი იქნებოდა რა. საერთოდ იდაყვები და არის ხმარა სანჰაგენმა ამ ბრძოლაში რა. ხო, ნუ ვერი ხმარა, პრესინგი იყო ძალიან და გვიან დაიწყო. არ მიცა საშუალება რა. მაგას ეგრე იტყვიან ხოლმე ზოგადად, შენ იმას გააკეთებდი საშუალებასაც მოგცემენო რა და იდეაში პეტრიანი ახლა ვიღაცა არ არის კი, მე არ მევასება და ჩვენ არ გვაქვს. არა, მაგრამ ძალიან მაგარია თავის საქმეში. საქმეში მაგარია ეგენა და პეტერიანის მაგარია, მახაჩევის ძალიან მაგარია. მაგას ახლა ვერ უარყოფ და წალე არ გაუვა ძალიან. ეხლა ვისაც არ უნდა შეხვდეს პიტერიანი ფავორიტი, მაინც პიტერიანთან ფავორიტი არავინ არ იქნება ეხლა ბანტამვეიჩი. არა? ეი, მე მგონი. თუმცა მე ფიქრობ რომ აი მე მაინტერესებს და მაგარად ველოდები დილაშაუქს და მაგის ჩხუბს რა. ეგ იქნება ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო ჩხუბი. იმიტომ რომ დილაშაუქს აი კერკეტი კაკალია. თან походу აი ისეთი სტილი აქვს მაგას რომ მაგას უნდა მოერგოს ესეთი და ჩემი აზრით მან ნოკაუტი იქნება ე ხო თან ჭიდაობს თან უდარნიკია კაი თან აქეთ-იქით მოძრაობს უ გვერდებზე და იმაზე აი მართლა გველივითა არა რო ადარებდა ხოლმე ნენა გველივით ტიპია სუ დაცურავს და ადგილებს გიცვლის რა და მე მაგრად მომწონს მაგისი მოძრაობა ისედაც მეც რომ მოძრაობ ხოლმე სუ აკვირდებია აბა ვინ რას აკეთებს და როგორ აკეთებს და ეგ იმენა ძალიან ისეთი ტიპია რა მოზგია რა კარგად უჭრის მანძილებს და იჭერს ხოლმე ხები მე ყოველთვის ვიძახი და მე ეგ დღე არ დამავიწყდება როს დილა შოუმ რო ეჩუბა გარი ჯონ ლინეკერს ბრაზილიელს ხო ეგ დილა შოუ იყო საუკეთესო მებრძოლი რაც კი მინახავს ხოლმე ანუ ის კონკრეტულ მომენტში იმ კონკრეტულ დღეს იმ კონკრეტულ ბრძოლაში ეგ ვერსია მოჩხუბის არის ყველაზე სრულყოფილი რაც კი მინახავს გავგიჟდი სასწაული ბრძოლა ჩაატარა რა თან ლინკერ მაგარია, ეგ მაგარი ტიპია. ეხა თან ვენო ჩემპიონსი არის და უბერავს, მაგრამ მაგარიისა, იმენა ურაგანივით არ ტანკია პატარა, ურტყავს უბრალოდ. სადაც ურტყავს ბეწვი აღარ ამოს, იმენა ესეთი უბარი. მაგარი პატარა არის, მაგრამ საინტერესო კიდე ის იყო რომ ის საერთოდ პიტერიანი არასდროს არის ინიციატივა, არასდროს არ აქვს იმ ჭიდაობის ხო პიტერიანს. მაგრამ რო შეო ალაგალა ალაგალაგ როცა ამ ბზოლაში ხო არ ქონდა საერთოდ
აი პონტი გაეჩიტება და წამოარტყავს რა. აი პონტი გაეჩიტება თუ აქ აი სიტუაცია თუ ჩაუვარდება არ მაზავს ეხა რა გააკეთებს რა. იმიტომ რომ სიტუაცია ოღონდ არ გარისკავს. მაგის გულზე შენ არ დაგიწყებს აუ მე შენთან შემოვიდეს ჭიდაო და არ არის ეგეთ ტიპი რა. იმიტომ რომ ხელების იმედი აქვს თვითონ და სხვა სტილის მოჩუბარი, სტოიკის მოჩუბარი. მესმის მაგრამ სიტუაცია აკეთებს. როცა გრძელი მასტიკ ხდება და არის მდგომში მებრძოლი, ხო შეიძლება რომ ინიციატივა გააკეთო და ჩაიყვანო ხო ქვემოთ. მაგრამ საერთოდ არ გაუკეთებია და სანდჰეგენიც ხო საერთოდ არ არის ეხა მოჭიდავე რა. და პირიქით სანდჰეგენი შეუვიდა ფეხში რამოდენიმეჯერ და ეს იმას ნიშნავს ჩემი აზრით რომ სანდჰეგენი არისო ოპტიმალურად მზად ამ ბრძოლისთვის. არა? А, я вас пикро, видите, ай. А мец ეხა მაგალითად, ჩემი თავიდან მაგალითს ავლებ, იმიტომ რომ იგივე პონტი არა მაგალი საპენიკი მყავს ეხა მეც. და იდეაში მეც ვჭიდავ რაღაც დონეზე და შემიძლია რომ იმას ვეჭიდავ, მაგრამ მე არ ფიქრობ რომ ვაფშე ვეჭიდავ რა. მე სუსტოიკაში მაგ გადაწყვეტილი ჩხუბი. Ну, მე მიჩვენებს უკვე რას, როგორ მიჩვენებს, იქიდან გამომდინარე ვიჭხობებ, მაგრამ იდეაში ესე ფიქრობ რომ სტოიკაში უნდა ვიჭხო მაგისთან რა. თუ ცოტას თუ ჩაუვთავ ჭიდავს, მაგრამ აი მაგასთანაც კი მაღალია, მაგრამ ესეც დაბალია და ამასაც კაი ხელებია და თავის ხელების მეტი ქონდა რა. და თან ხა იმას დავამატებ, რომ აი ოპტიმალურ ფორმაში არისო კი, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა, იმიტომ რომ დრო არ ქონდა მოსამზადებლად იმდენი რა. თუმცა მან ხა ყველა უნივერსალი მოჭუბარია, ისე თუ ასე, ყველა ამერიკას მთელი რესურსია, გინდა არ გინდა ითვისებ რა. ეხლა შენ იმდენი პარაკხავ, ზოგი მოჭიდავია, ზოგი ისა, ზოგი გინდა არ გინდა გიწევს მოჭიდავესთან ასე თქვა, ხო? როცა გავხარ მოჭიდავესთან, გიწევს იმ დაცვის სწავლა, იმ ჭიდაობის სწავლა და ყველაფრის რა, უკვე ითვისებ რა. შენ თუ არ გინდა, დაჟე ტვინით რო არ გინდოდეს, ორგანიზმი კუნთის მახსოვრობა აქვს თავისი და ითვისებს რა. აქედან გამომდინარე, ყველა მან უკვე მეტნაკლებად უნივერსალია და ვფიქრობ რომ მიხვდა რომ სტოიკაში დიდათ ანუ მომგებიანი აღარ იყო და ვერ მიყავდა ის ჩხუბი და დაგეგმა, მე უკვე შეცვალა პლანი და დაიწყო უკვე ჭიდაობა რა, რომ აი აბა მოდი ამას მოუსინჯო. ეგ პირიქით ჭკვიანურია რა. ხო, ეგ მაგას სუდი არაფერი არის. კი, ოღონდ ეგ მაგის პლუსი და ყველაზე ძლიერი ძალა და მაგის ტუზი არისო. დაჟე რა არის, იცი კარგი? აი თქვა ჩხუბი რო იყება და თქვა გადაწყვეტილი გაქვს დგომში ჩხუბი, ხო? მაგრამ დასაწყისში ერთი ტეიქდაუნი რო გააკეთე, რომ მე იმას უკვე თავში ქონდეს, რომ ნებისმიერ დრო შეიძლება წამოვიდეს პარტერი და უკვე დგომშიც ნაკლებად თავამადგე ჩხუბება რა და იმაზე ფიქრობს ტეიქდაუნზე. ეს შეუდა ფრენკი ედგარი რა, სულ level change-ს აკეთებდა და სულ გამოცნობაში ყავდა მოკლედ. შემდეგ კი ეხლა შაბათს გამოდის ფრენკი ედგარი ჩიტო ვერასთან. მაგაზეც შეიძლება ლაპარაკი და უბრალოდ ის მინდა რომ ახსენე რომ ზიკოს აქ ნამუშევარი სანჰეგანთან რა. კი. და ფიზიკურად როგორც მოჭიდავე არ არის ძლიერი რა და ეგ გამიკვირდა რომ შეუვიდა ფეხებში პიტერიანს რა. ну гегма შეცვალა უბრალოდ რაც არ მუშაობდა უნდა რაღაც ხან ადჯასტმენტი უნდა გააკეთოს უბრალოდ რაღაცა რო არ მუშაობს მიხედავს რომ შენ მაგაში კოზირად გეთვლება როცა არ მუშაობს ამ კონკრეტულ სიტუაციაში რაღაცა უნდა შეცვალოს სიახლე შემოიტანო რომ რაღაცები შეცვალო შენ სასარგებლოდ რა მე მიხვდი რაც თქვი ახლა შენ გიო და ზიკო როგორც ვიცი გადმოცემით კარგად ჭიდაობს და ჩვენი დონე მე ჩემი აზრი ისეთია რა ჩვენ შეიძლება ხა ამ წამს და ამ წუთში დღევანდელი სიტუაციით არ ვართ ისე გაჩიტულები როგორც სენტეგენი ან თუნდაც ის და ის ხო ესეთი მოჭურები თუმცა ხა ზიკოს ვიცი რომ კაი ჭიდაობა აქვს ეჭიდაობა მაგასთან თუ არ გამოვიდა იმას არ ნიშნავს რომ ეგ ცუდი ის არის რა ცუდი მაგი კი რა თქმა უნდა შედარება ზიკოზე მინდა გითხრათ სხვათა შორის გუში ჩამოვედი ზიკოსგან და მაგის დარბაში ვიყავი და გავიცანი ტიპი აი ეს რაღაც 1.85 იქნება მინიმუმ მაღალი ტიპია 170 ჩიჩხუბობს პაუნჩი პროფესიონალებში და კარჩე ზვიკო არის ყველაზე ძლიერი ადამიანი ფიზიკურად ვისთანაც კი მივარჯიშეო რა აი ქართველებსო ესე ვითხარ ზვიკოსო თმარო სუაო თითოღირო სუაო უფრო ძლიერდება ქართველებსო თმარო გცუა თუ უფრო ძლიერდებით რა მაშინ მე ძმაო შემდეგში მიფცხილდით იმიტომ რომ აჰა კეპკა იმიტომ მაქურავს მე ვნახოთ ალბათ გავძლიერდები. შენ ისა სოლომონის მაგალითი ხარ პირიქით. ძალა თმაში გაქვს. და ეხლა ისა ხამზადზე გადავიდეთ რა. რახან ეხავ თქვით რა, რომ როგორც რომი მთქვა ეხლა, რომ აი უფრო მაღალ წონესთან ეგეთი დომინანტი რო არის უფრო პატარა კაცი
ამ ბოლო დროს ეგეთი ხმები გამოდიოდა, ესა MMA იმებისგან, პოდკასტებისგან, რა თვითონ ესა UFC-ს პოდკასტებისგან, რომ თურმე ხამზატი გასტევსონს ეჭიდავება და ღეჭავს, თო. და რამდენად დიდი არის გასტევსონი ისა ხამზაძე? ბევრად, ბევრად დიდია, მაგრამ არ გამიკვირდება თუ ეგრეა მართლა. ანუ მაგვიც აქ გრძნობა, ანუ როცა გრძნობ ჭიდაობას რა. ანუ მე ის თქვა მინდა, იცი? მაგვიც აქ გრძნობ ჭიდაობას, იმიტომ რომ კარგად ჭიდაობდა ეგ რუსეთში, როცა იყო, მაშინვე უკვე ჭიდაობაზე ვარჩიშობდა. შვეიცარიაში კი არა, შვედეთში უფრო სწორედ, ხო, ეგ ცხოვრობს და მანდ რამდენჯერმეა ქვეყნის ჩემპიონიც დაჟე. და რა არის, იცი? ჭიდაობაში შენ თუ კი მიუხედავად იმისა, რომ ის მაღალი წონა, ხო, ის ტიპი არ არის ისეთი, რომ გრძნობდეს ისე მაგრა ჭიდაობას, როგორც ხამზატი გრძნობს რა. იმ ილეთი იქნება თუ რა იქნება, ხო? ეგ ყველაფერი, აი, ტაიმინგია რა, როგორც დარტყმა, მაგასაც თავის ტაიმინგი აქვს რა, როდის უნდა გააკეთო და რა უნდა გააკეთო. აი, როცა ფიქრობენ რა, შენ რო ფიქრობ და მე რეაკეთებ, მაშინ უკვე დაგიჭერენ და დაგიცავენ, მაგრამ როცა არ ფიქრობ და შეეული აკეთებს, უკვე გაფიქრების თანავე კეთდება რა და ამ დროს ისიც ვერ ასწრებს რეაგირებას რა და ნუ ძალიან სწრაფად გამოდის. აქედან გამომდინარე მე თვითონაც რომ მიჭიდავია დიდებთან, ხო? შენ თუ ტიპაჟი ხარ ისეთი რომ ყესური ჯანი გაგაჩნია, ან ფიზიკურად ძლიერი ხარ, შენ წონასთან შედარებით და რაც შეიძლება ითქვას რომ ხამზათი ეგეთი ტიპია, ფიზიკურად ძლიერია რა. იმდენად, რამდენადაც დაჟე არ ჩანს. არ ეთყობა რა, ისე რომ ძალიან დაფინტული იყოს, არ არის, მაგრამ ის აქ რა, კორპუსიანი ბიჭია და ფიზიკურად ძალიან ძლიერია რა, ეს ყესური და ის ჩვენი კავკასიური აქ ნაღადად რა. აქედან გამომდინარე ხა თუ ჭიდაობას მაგრად გრძნობს და თან თავის ტანსაც მაგრად ფლობს და შეურჩევს საჭიროს, რაც იმას ჭირდება, არ არის ძნელად წარმოსადგენი, დაჟე 10-დან 15 კილოთი რო იყოს მძიმე, იმიტომ რომ ხამზაფიც 90-95-ია, როგორც ვიცი, ძალიან დიდია ზომებში და გუსტავსონიც რა თქმა უნდა დიდია, მაგრამ ნუ მე ფიქრობ აი მაგ წონებში უკვე 15 კილოს იმდენად გადამწყვეტი, ესე რომ ვთქვა, მნიშვნელობა ესე დარბაში სავარჯიშოთ არ აქვს რა. და ჩემი აზრით ძალიან მარტივად წარმოსადგენია ეგეთი თემა რო იყოს. თან გუსტავსონი ესე რომ ვთქვა, რომ მაგარი მოჭიდავია, არ არის მაინც და მაინც ახლა ეგრე. ბოქსიორია. კი, მესმის, მაგრამ მაგალითად რო აიღო ახლა ჯუდოში, ხო? ჯუდოში რო აიღო მაგალითი, ახლა როგორ მოუგებს, ხო? 15 კილოთი ზემოთ ჯუდოკას ხო რაღაცა. ხო, ნუ ანუ ჭიდაობაც ხო შედის MMA-ში რა, ანუ მაგას ვიძახი რომ კომისია ჯუდოში უნდა, ჯუდოში უნდა გადმოიღო ამ ხელაკაცი, ხდები? ჯუდო სხვა არამია, სხვანაირი ჭიდაობა სტილი, იმიტომ რომ შენ გაცვია, შენ ვერ დასრიალებ და სისტრაფის იმედად იმდენად ვერ ახარ რა. მაგრამ იდეაში არც მგონია დაჟე ჯუდოში რომ იმან იმას აჯობოს, გუსტავსონმა რომ აჯობოს კონკრეტულად გუსტავსონზე თუ ამბობთ, ხო? ხო, მაგრამ ისე იდეაში ხა ძიუდოს სხვანაირი ჭიდაობაა რა. აქ შენ სისტრაფეს იმდენად ვერ იყენებ რა, მანდ არის უკვე ტვინზე და ანუ იმაზე რომ აი ზახვატზეა მანდ უფრო ჭიდაობა. შენ თუ კაი ზახვატი გაქვს, იქიდან უკვე შენ აკეთებილეც. თუ კაი ზახვატი არ გაქვს, შენ ვერ გააკეთებილეც რა. მე ვიცი ეგ ჩემი მეგობარიც მაკაცია, ვინც მე მასწავლა ვაფშე ჭიდაობა, მე თუ რამე ვიცოდი ჭიდაობაში, ჩემმა მაკაცამ მასწავლა, ნიკა შალუტაშვილი და რავ ეხა ეგ ბიჭი ძიუდოისტი იყო და მაგის უმი ხსნიდა ხოლმე მაგას რა. ძიუდოში ხვატის გარეშე არაფერი არ გამოდის და შენ როცა ფიზიკურად დიდი ხარ და ის ახლა ვერ გწდება, თან ჯანზე ხარ შენც, მიწდები და ზახვაც აუგებ და არ გააკეთებინებ არაფერს რა. მაგრამ აი თავისუფალ ჭიდაობას ჩვენთან არ არის ეგრე ხა, რომ თავისუფალს რო უბერავ და არაფერი გაცვია, ხელს ვერაფერზე ვერ მოკიდებ, ის შემოგივარდება, ფეხში იქნება, ამ ფეხს გაჩვენებს და ტანზეავა და ვერ რაღაც შეუძლია რა, მათყუარა ილეთით გაგიკეთოს გადაყვანა, ან ჩლუნგი ელემენტარული, ან ხელის გამოკრა, რასაც ჩვენ მომენტ ვერ მოასწრებ რეაგირებას. დაჟე რაც უფრო დიდი ხარ, იმდენად უფრო გიშელს, იმიტომ რომ რაც უფრო პატარა, ის უფრო სწრაფია და სწრაფად აკეთებს რა. ჩვენ იმის რეაქცია შეიძლება ვერ აყვე რა და მარტივად მოსალოდნელია რომ ვერ აყვე. აქედან გამომდინარე ის სხვანაირია და ძიუდოში არ ვიცი უკვე როგორ იქნებოდა. აა გასაკვირი თითქოს არ არის ჩემს, იმიტომ მაგის ძალიან დიდი პლუსი აქვს ჭიდაობაში. იმენა თა როგორც ვიცი ესე და როგორც ლაპარაკობენ, ძალიან ძლიერი თეიქდაუნები აქვს თვითონ რა. გადასვლა, ანუ
ილეთიდან ილეთზე გადასვლა აქ რა, ანუ თურმე არ გამოვა, ეხა მომენტ რაც გააკეთა გუშინ ხო, შევიდა ფეხში თუნდაც ან წელში გადავიდა, ეგრევე ზურგზე ავიღო, როცა ის არ გამოდის ეგრევე სხვა რამეზე გადადის რა, ანუ ეგა გრძნობა აქ რა, ანუ მაგას ქვია ილეთის გრძნობა და აკეთებს რა, აქედან გამომდინარე ხო. Welterweight-ისთვის ცოტა დიდი არის ხო მაინც? როგორც ამბობენ ძალიან დიდია. ეხა ჩემმა გუნდელმა ილაპარაკა იარისლავ ამასო, ეხა ბელატორის ჩემპიონი ვინცაა რო ჩამოვიდა, მაგათ ქონდათ რა, ანუ რაღაცაზე ერთად გაიარეს კემპი რა იქ და როგორც თქვა ძალიან დიდია რა ტიპიო რა, ანუ იმენა იოლად დიდია ხო, არ ვიცი ვაფშე როგორ იკლებსო, ეთყობაო რომ ძალიან ბევრს იკლებსო რა ხო, და რა მაღალიცა და თან გამხდარი არა ხოდა, ანუ ხორციანია, კუნთიანი ტიპია რა. ანუ თუ დააკვირდები როგორი გაწელილი ტანია ბოქსიორი რა, გაწელილი ტანია. და ჭიდაობს მაგრას, ანუ ხელები სწრაფი აქვს, გრძელი აქვს, არა, ნუ განსაკუთრებული ტალანტი აქვს, მაგაში ორი აზრი არ არსებობს რა. და ეხლა დაუშვათ რა, რომ მიდლვეიძე შეხვდა რომან დოლიძეს. ეგეთ რაღაცას ხო ვერ გააკეთებს, რაც ლიძინლიანს გააუკეთა. ვარიანტი არა ჩემი აზრით. იმიტომ კი არა რომანი არის ხა, ჩვენია ხა რომანი. მე მაგაზე ხა ისე კომენტარს ვერ გავაკეთებ პირდაპირ, იმიტომ რომ სხვადასხვა სტილის მოჭუბრები არიან ერთის და მეორე, ცოტა განსხვავდებიან რა. და ჩემი აზრით ხა რავი, როგორ იქნება ეგ უკვე მაგას რო გვიჩვენებს რა. რო გვიჩვენებს იქიდან გამომდინარე თუ მოხდება ეგ, არც გამორიცხული თუ არ არის, ნუ თუ გადავიდა ის დიწონაში როგორც ამბობს, რომ კამერს აკმოგებ და მე ის გადავალო. მაგ დროისთვის თუ რომანს უკვე ექნება იმ დონეზე ჩატარებული ბრძოლები, რომ ტოპ 10-ში და 5-ეულში შევიდეს, იქიდან გამომდინარე უკვე მარტივად წარმოსადგენია, რომ ის იმას შეხვდეს იდეაში. თუ არ იქნება, ეხლა მაგი პროსტა დაჟე უბრალოდ ილუზიაა, რომ წარმოვიდგინოთ იმას რომ შეხვდეს, ეგრე ნებისმიერზე შეიძლება რომ წარმოვიდგინოთ, მაგრამ რავი, ეხლა რომანი მე რასაც უყურებ პარტერში ძალიან ძლიერია, თუმცა გადაყვანებში რო ვთქვა, რომ ფუ, ეგეთი მაგარი ვერ არის როგორც პარტერში რა. თუმცა ძალიან უხეში ხელი და ფეხი აქვს, თუ გაარტყავს დააგდებს რა. ეგეც არ გიმოვ ვიტნეს. ხო. და ნუ მე პროსტა უბრალოდ რეალურად ცოტა ისე ლაპარაკობ, რომ ძალიან ისე არ წავიდეს რომ ეს ჩვენია და აუ მეთქი იმას ეგრევე საერთოდ. არა, მე ჩო აი, მოდი ესე მე მაგალითად დარბაში არ ვარ, დარბაში ვარ ალბათ 50-60%, 60%-ა ესე. რინგზე რომ გავდივარ, ოქტაგონზე რომ გავდივარ, ვაფშე სვანაი რა თქმა რა. იქ უკვე პატარა რაღაცასაც ყურადღებას ვაქცევ და ძალიან ფრთხილი და უკვე ძალიან აი როგორ ვარ იცი? უფრო 100% თუ რამე შემიძლია, ყველაფერს უდები იქ რა. და აქედან გამომდინარე, ნუ ეხა იქ შეიძლება დარბაში არის შემთხვევები, რომ უჯობნიათ ეხა რაღაც დონეზე რა. მომენტ ეხა ხან ისე გაჯობებენ ასე, როცა შენ არი ხარჯებ, მაგრამ თუ რამე პრინციპზეა საქმე, პრინციპი უკვე სხვა რამე. და ეგ უკვე ოქტაგონზია პრინციპი რა. და პრინციპალური თუ რამეა რაღაცა, იქ უკვე არავინ არაფერს არ დათმობს და რა თქმა უნდა, იქ უკვე სხვანაირი ჩხუბი მიდის რა, რადიკალურად სხვანაირი ჩხუბი მიდის. თან მინდა ის დავამატო, რომ ჩვეულებრივი ჭიდაობა და MMA-ის ჭიდაობა სულ სხვა რაღაცაა, დაჟე გრეპლინგიც კი რა, იმიტომ რომ ჩხუბთან ერთად ის ტაიმინგი როდის უნდა გადაიყვანო კაცი, ექსუ სხვა რაღაცა შეიძლება მე ვიღაცამ თავისუფალ ჭიდაობაში მომიკოს რა, მაგრამ MMA-ს რო ვეჩხუბები ის უფრო მეტჯერ შეიძლება მე მქონია ეგეთ მომენტებს მეტჯერ მე გადამიყვანია ვიდრე იმას, იმიტომ რომ ის ტაიმინგი ვერ დაუჭერია, ხელის დარტყმასთან ერთად გადაყვანა ვერ დაუჭერია, თუნდაც ფეხის დარტყმასთან ერთად გადაყვანა ხო, მაგასო ყველაფერს დიდი მნიშვნელობა. ანუ ჩვენთან იქ ცოტა ჩემი აზრით თავისუფალი ჭიდაობა ჩვენიდან ძალიან შორს არის რა. დაჟე ალბათ ერთი 40%, 30% თუ გადგება იქიდან. ჩემი აზრით ეგრეა რა. დაჟე გრეპლინგიც კი არ ხდება ესე, ჩვენ გვჭირდება იქიდან ალბათ 40-50%, იმიტომ რომ ყველაფერი რო ისე გააკეთო როგორც გრეპლინგშია, ხო? და ჯიუჯიტსუშია. ხო, აქ დარტყმებია და ძალიან ძიმე ხელი შეიძლება ისეთი მოგხვდეს. აი მარტივს ავიღებს 76-ში, ჩვენთვის ნაცნობი ტიპია ეგ, ლევანასთანაც აქვს ნაჩხუბი ხასბულაევი. ფეხის ბალევის უკეთებდნენ რა და ტიპმა ისეთი ატაკა რო დატოვა იქ რა, ეგრე ბრაზილიელი შეხვდა კამარზე ჩხუბზე, კაკრას წინა ივენთი იყო, ნუ წინა ანუ მაგის ქმნთვის კამარი როცა უნდა მოეგო, მაშინ რო ეჩხუბა ფეხზე გადავიდა ტიპი და ამას სახეში ჩაარტყა და გათიშა, დატოვა ადგილზე რა, ეგ არის გრეპლინგი.
ანუ აქ არ შეიძლება მთლად გრეპლინგის გამოყენება რა ყველაფერი რა მაგისი აღნიშვნა მინდა კაროჩე მაგრამ ისე დაალშე ოფშიშოთში ხა ნუ რა თქმა უნდა ვარჯიში ვარჯიშია ეს ეს არის და განსხვავება დიდია ძალიან დიდია რადიკალურად განსხვავდება ყველაფერი ხა სად ვარჯიში და სად შეჯიბრი რა ზოგჯერ ზოგჯერ ხო იცი ჭუბი იმ ფაზაში შედის რომ უკვე უკვე რამდენად გინდა მაგაზია რამდენად გინდა რამდენად გიღირს შენი გამრთელობა და ტვინის უჯრედები ჭუბის მოგება და აი ზოგჯერ მაგაზია და ვინც ვინც ვისაც მეტად კიდია ფეხებზე ის იგებს ზოგჯერ ჭუბს ზოგჯერ ზოგჯერ ტექნიკა იგებს ხან რა ხან რა მაგრამ არის ეგეთი ბევრი მომენტი შეიძლება დაგიდგეს როცა მოჭუბარი ხარ კარიერის კარიერის განმავლობაში ერთი უჯერ მაინც მოგიწევს ეგეთი მომენტის განცდა რა რომ აი ვისაც მეტად უნდა ის იგებს ორივე რო უკვე მაგარი დაახილები ხართ აი ზუსტად ეგ არის ჩემი ყველაზე დიდი სინანული ხაბებთან დაკავშირებით ვერ ვნახეთ მაგისი ეგეთი ჭუბი მაგამდე არ მივიდა საქმე იმდენად ცოტა იჭუბა ჯერ ერთი და მეორე იმდენად მალე წავიდა სპორტიდან სხვა სიტყვას არ ვიხმარ ვერ ვნახეთ აი ეგ აი ეგ მომენტი რომ აი როგორი იქნებოდა ამ შემთხვევაში რა მაგრამ აინტერესებდა ყოველთვის სამწუხაროდ ვერანვერ მისცა ვერანვერ მოასწრო მიეცა ეგეთი ფული მაგისთვის მოიცა რა ერქვა როგორ გადაიყვანა ტრიბულო თუ რაღაცა სახელი როგორ დამავიწყდა მაგის ხაბიბამ რო ხო ტიბაო ტიბაოსთან როცა ვერ გადაიყვანა მაგან დაიწყო უკვე ჩარტო ჩისტა დაღესტნური ჭუბი რა დაუწყო ქორწილურების ხმევა და ეს ბიჟუ აი მაშინ მე ეგ ჭუბი მახსოვს რომ ძალიან უნდოდა და მაშინ ხواز ვერ გადაყავდა მაგრამ ყველაფერი ჩადო და ყველაფერი ეცადა რა მე ერთად ეგ ჭუბი მახსენდება ცოტა მიახლოვებით მაგასთან ცოტა მიახლოვდა ხო ცოტა მიახლოვდა ბევრის აზრი წააგო კიდევაც ეგ ბძოლა მაგან იმიტომ რომ სტრაიკინგის უფრო მეტი მოხდა მაგ ჭუბზე ვიდრე მოარტყა და ტეიქდაუნი ამას არ ქონია საერთოდ და იმას ქონდა ერთი ერთხელ გადაიყვანა ხაბი პარტიაში თუმცა ეს თუ პირველ ნომრად მუშაობდა მაგასაც ხო იცი რა მხელა მნიშვნელობა აქვს რა ამას მიყავდა სულ ჭუბი სულ ბიჟაო თან დაუმარცხებელი იყო 17 და 0 იყო ამ დროს არ გააფრთხეს კი მაშინ დოპინგ კონტროლი არ იყო ესეთი მძიმე როგორც ახლა არის და ტიბაუ იყო რა ვიცი მე ტიპი რა მხელა გამოდიოდა ხოლმე ჭუბზე ვაფშე გიშდებოდა ყველა ცხენის ტრანკულაიზერს ასმენდნენ ძურმეს ოსკი მაგ ჭუბის წინ მეორე დღეს 70 ტიპი ჭუბობდა და 84 გამოდიოდა ჭუბზე რა. აი მეტი რაღაცე უნდა ილაპარაკო ჩე. ტიბაოს კუნთებსაც კუნთები ქონდა რა. ო აი კუნთები. უბრალოდ ეგრეა, კუნთებზე კუნთები ქონდა, ვიცი, გამომული. იასნე. ეხაც ძალიან ბევრი არის მაინც დოპინგზე მიუხედავად იმისა, რომ ვითომ ცდილობენ რომ გააკონტროლონ. ე მაგას ვერასდროს ვერ გააკონტროლებ. ძალიან ბევრისგან გამიგია მე, ძალიან ბევრისგან გამიგია, რომ სპორტში, ნებისმიერ სპორტში, ელიტარულ დონეზე ყოველთვის არის ნარკოტიკი ჩარეული. ხო. ცოტა ხანში არ ვიცი მე თმაო, მაგრამ სასმელი, მაგრამ მეტის ხანდახან დოზით. ბიძი, კიდე რომელი ბრძოლა შეგიძლია რომ აღნიშნო 267-დან? ანუ 267. განსაკუთრებით რა, მე ჭუბი იყო კაი, ახლა მახაჩევის ჭუბის კაი იყო, თუმცა ნუ რასაც ველოდით, აი დაახლოებით მაგას ველოდი და ეგეთი რაღაცა მოხდა. მან ეხა ბევრი კაი სახელი ჭუბობდა რა, ძირითადად. მე მინდა ერთხელ ბრძოლაზე და ჯერ იმას ვიტყვი, რომ ჩემი აზრით დენ ჰუკერმა რო გადაიყვანა მახაჩევის პარტერში, ჩემი აზრით დენ ჰუკერმა არ შეაფასა სათანადოდ, მაგას შეეძლო თავიდან ადრე როგორც კი გადაიყვანა, სწორად დაიწყო მოძრაობა, შეეძლო ცოტა სხვა პოზიციაში მოსულიყო და მაინც უ სიტუაციაში იქნებოდა, მაგრამ ეგეთი უცებ საბმიშენი არ იქნებოდა. აი ხა მაგარი მომენტი გავიხსენე. მაგრად გამიკვირდა ტიპი, ჭიმავდა და მარჯვენა ფეხი სახეზე არ გადაადო, სანამ ხაბიბმა არ უთხრა რა. და მე ანუ მაგაზე დავფიქრე, მეთქე ამხელა დონის ბაეცია ტიპი რა და ვერ მოიფიქრა რომ ფეხი გადაედოთ, ხო? ანუ ინტერნეტ ემოციურია ეგეც რა. ნუ, ანუ მე ამით იმის აღნიშნა მინდა რომ ბიჭო ანუ მახაჩევი ხაბიბი არ არის. ეგენიც ნერვიულობენ, ყველა ნერვიულობს, ნაო, მაგრამ ნერვიულობდა ემჩნევა რა. მიუხედავად იმისა რომ ეგ იყო უ 1 და 17 ქონდა კუშიო რა, ვაფშე არა კუში ჩათვალე, უეჭველი იციან რომ მაგი მოიგებს არა. წარმოიდგინეთ იმა რა ვერ მოიფიქრა, სანამ ხაბიბმა არ უთხრა. ხაბიბი უკვირო და დავა მარჯვენა ფეხი, თორე მე უკვე მარტივად წარმოსადგენი იყო რომ ვერ გაეჭიმა რა. და ისა დან ჰუკერი არ დანებდა.
He didn't tap, bro. Artanebe. Arundo da danebe ba, kho. Bro, Sajma gaache. Sajma gaache. Ar meore kheli ragatsnairat konda verts da urtkha tu ragats ai ragats niudobnat konda, men goni. Ar makhsos ise zustat ar goni ra mokhta, itsi? Ar ai shamshezlo marts. Kho, daiqira ra, ro daiqireb kho itsi eg ukve submissionia. Kho, eg ki, aba ra da men goni daiqira. Kho. ხო და უცოდ თავიდან უცებ უკმაყოფილო იყო იმიტომ რომ ინსტინქტურად დაიყვირა ტკივილისგან მაგრამ რო წამოხდა მე მივხვდა რომ დაყვირებული ქონდა და უკვე იგივეა რა ანუ ტექნიკა უკვე ხარ არა იმიტომ რომ ხდება ეგ მაგიტო შემოიღეს რომ შეიძლება ტიმმა ხელი ვერ დაარტყას და ხელი თუ ვერ დაარტყი მოვატეხინო ვიყვირებენ რა და ეგ არ შეიძლება ეგ უკვე ყველა მიცის გასაგებია ყველა მეც მქონდა დაჟე ეგეთი ჩხუბი ადრე ცოტა ადრე იყო ეგ რა ჩემ კარიერაში მაგრამ ხელის ბალევი გაუჭიმე და ვაიო და გააჩერეს რა ტიპი და მე რეიძახდა რომ არ დამიტყია ხელი რა რა ხელი არ დაიწყო ეგ აკაციო ვერ დაიგო რა ხდებოდა ჩელსონერმა წააგო ეგრე პაულ ფილოსთან კამარზე WBC-ში ადრე და როგორც კი ჩელსონერთან ხო ასე მაგარი ისეთი მასტია რა ცოტა მურტალი ტიპია და წამ დაიყვირა ამან და გააჩერა მსაჯმა და არ დამიყვირიაო ტიპი იმას და იმდენი იჩალიჩა რომ რევანში მიიღო და მოიგო მე ვა, მოდეს. მე მინდოდა რამაზე მეკითხა, იცი შენ თუ მე ჩემთან ჩემზე ძალიან დიდი, აი მართლა და ბავშვიცა ვარ, ცრემლები წავომივიდა უკვე შუა ბრძოლის დროს იმდენად და თან უკვე ბოლოს გული ამერია კინაღამ. ეგ მეც მინდოდა. დოსანტოსის და სენტრა ერქოინ ბიც ფრანკს სენტენიო თუ რა. სენტენის. აუ ეგ პრილიმებზე იყო რა. ეგ უეჭველი უნდა ნახო ბიცი რა, ეგ იყო სასწაული რა, კაროჩე რა. აი რუსი არბიტრი იყო. ხო და პირველ რაუნდში UFC-ს პირველად იყო UFC-ში UFC-ში ეგ რუსი არბიტრი რა რახან აბიში ხუდაბიში პირველად იყო ისა რუსი არბიტრი M1 Global-ის მახსოვს ეგ მასტი რა რა ქვია ეხა არ ვიცი რა მოხდა იცი ტიპმა იმდენად ცუდად იმსაჯა რომ მოხსნეს ივენთიდან კიდე უნდა ემსაჯა ორჯერ იმ დღეს გუშინ და მოხსნეს ვაფშე ივენთიდან პირველი რაუნდი ჩაულებრივად ისა წავიდა და ბიჭო მეორე რაუნდში ხლა დაზიანება მიიღო ტიპმა ხო აი კიოდი უკვე გააჩერე მესკი ჭუბი უკვე დედასფერო შემეცოდა ცრემლები მომდიოდა რა და ისიც იდგა ბიჭო და ბოლომდე იმრა და აკრიჭა მილი და ვერ გაქიშა მასტი არ ითიშებოდა იმიდან მატრიქსი ის უკვე დაიღალა ხო და მე ყველაზე ცუდი რაც მოხდა მე ამაზე მინდა გამომახვილო ყურადღება და ეს კულტურა უნდა დაფიქსირდეს MMA-ში თორე დაიწყება ძალიან სერიოზული თავის ტრავმები სიკტილიანობა და მთელი უბედურება და ღმერთმა გვაშოროს მეთქი ეხა კაი ამან არ გააჩერა დამთავრდა მეთქი მადლობა ღმერთს რაუნდი ეხა მეთქი უჭველი კუთხე გააჩერებს ეგრევე პირსახოთი შემოواردებიან მეთქი და დასვა და მოწმინდა და ეხა შენ ამ რაუნდში ესე უნდა უყურებ მეთქი ხუ არ გაგიჟდით მოკლეს კაცი ჩემ მოკტა კაცი მეთქი აღარ გაუშვოთ ბიჭო ეგრეც არ არის რა მაშინ მერაბის ბრძოლაზე შეიძლება რომ გაეჭერებინათო აო ეხა ნუ ზაგი ეგრე არ არის მოიცავ აი ეხა ჩვენ არ ვიჩხუბოთ რა ყველა საათ თავისი არა მაო შენ გადაო მერაბს მოხდა 1 2 ძლიერი დარტყმა და ამას მთელი 3 წუთი ტიპი იმენა არა ეგ უნდა ნახო უეჭველი ტიპი რა და ის იყო საზიზღრობა და მე ასობის ნახვა არ მე შენ როდესმე გინდა რომ შენ საკუთარ მაგ კუთხემ გაგაჭეროს და დააგდოს ის ამას არ უნდა მაგრამ საჭიროა ზოგადად ასე არ უნდა აუცილებელი ბიძ რა არის ის მაო მე ყოველთვის თქვენ უნდა დაგიცვას ტრენერმა და კორნერმენმა უნდა დაგიცვას საკუთარი თავისგან ზოგჯერ. შენ როგორც ნამდვილი მებრძოლს ყოველთვის გიქნები თან მითუმეტეს იმ დროს ადრენალინო გაწובה სიკვდილისთვისაც მზადხარ. მაგრამ ეს არა სიკვდილამდე ბრძოლა და უნდა დაგიცვას ტრენერმა და გააჩეროს ბრძოლა, რომ სხვა ხვალზე უფრო უკეთ იბრძოლო მე რა. ის ბიჭი, იო დამიჯერე. იმას უკვე ვсё აი მენა იმის კარიერა დამთავრდა ჩათვალე. ის ვერაზოს რაღაც დონეზე აი ის ფრანკი. მაგან დაკარგა მთელი თავისი აი ყველაფერი დაკარგა უკვე გამოა ლეგენდარი, მაგრამ ეგ იქნება მაგისი პიკი ყოველთვის ისე ცემეს. კი ძმაო. ასეთი ნაცემის, ასეთი ეს ჭუბი არისო ძმაო. ეგ არის ფრანგული ლეგიონერი თუ რა, სპეცნაზი არის. აა ფრანგის, ფრანგის სპეცნაზი არის. სასწაული რა, ვერ გათიშო მას რა, კაროჩე რა. აა საინტერესო, მაგრამ დამაინტერესა, აი ხა მე უჭველი ჩაუჯდები და მაგას უყურებ, მაგრამ ჯერ ახტება იცი? ისე უყურებ ხოლმე ძალიან გადაკვრით რა, UFC-ის წინაზეც თქვი, მითუმეტეს ძიმეწონებს ვაფშე არ უყურებ და ესეც ეხა საერთოდ იყვნენ იმეებს გადავხედე
უყურე ივენს არც ჩაუჯდომი აი მე მოვდივარ სახლში უკვე დამთავრებული რა ყველაფერი წყნარად დაუჯდები უყურებ ხოლმე რა მე არ მაქვს იმის ნერვები ხა დაუჯდე და უ ვიღაცაზე ვინერვი ქართველებზე ბაზარი არა მაგრამ მაგერიცეს დავს ირას იზამი რა მე ჩემთვის უკვე საინტერესო თუ რამე ახლა პეტრიანის ჩხუბი ჩემთვის საინტერესო იყო ერთი სამჯერ ოთხჯერ უყურე რა იქ სტილისტიკურად შევხედე იქ ის რა საკეთებს და ის რა საკეთებს და დანარჩენი ხა ნაკლებად ინტერესები ხომ რა მაინც და მაინც არ უყურებ ბევრ ჩხუბებს რა ერთხელ იყო UFC-ში პრეცედენტი ეგეთი ტიპს ჰქონდა დებიუტი და დაჯდა კუთხეში და ეუბნება მწვნელს რო გააჩერეო და ეს აწובה არა გააგძელე გააჩერეო გეხოწები აღარ შემიძლიაო რა საქმე რომ ბამბიჩი თვითონ ანუ შენ კუთხეში შენი ერთ-ერთი მოვალეობა ისაა რომ შენი მოჩხუბარი როცა ეს არ უნდა შეარცხინო ისე გამოვიდა რომ ეს ტიპი თვითონ დანებდა მე იმის ანუ მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა კუთხეში რომ მიდიხარ სხვა პასუხი უნდა გესმოდეს შენი პასუხისმგებლობა კარგად ძალიან მნიშვნელოვანია ხალხს გონია რომ კუთხეში დგომა არაფერი არ არის ეგრე რა იქ იმასაც ჭირდება ცოდნა ყველაფერს თავის ცოდნა ჭირდება